სწავლა სწავლების პროცესი ძალიან რთულია პროფესიული განვითარების შესაძლებლობების შემდეგ. დაიმართება მოკლე პრეზენტაცია პროექტისა. Good evening. I am so pleased to be here back at today's program that the investments today in the next generation of Georgian students. People who have contributed in so many ways. In total, it's almost 19,000 teachers. 10 წლების გამოწვევის ფონდი და მასშტაბებთან სახლი დღეს გააფორმებს ხელშეკრულებას, რომლის ფარგლებშიც განხორციელდება მეორე კომპაქტით გათვალისწინებული ერთ-ერთი კომპონენტი. ეს არის მასშტაბებლების გადამზადება და დირექტორების უწყვეტ მომზადების პროგრამაში ჩართულობა, რაც გულისხმობს, რომ ყველა მასშტაბებელი, ვინც ასწავლის სკოლაში მათემატიკას, ფიზიკას, ქიმიას, ბიოლოგიას, გეოგრაფიას, საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს და უცხო ენას, ინგლისურ ენას, ისინი ჩაჯდებიან კომპაქტით გათვალისწინებულ გადამზადების პროგრამაში, რომელიც არის ძალიან ეფექტური მაღალი ხარისხის და მაღალი სტანდარტებზე ასე ვთქვათ დაფუძნებული პროგრამა. ეს კომპაქტი ჩვენთვის და კომპაქტის ეს კომპონენტი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი სისტემის მასწავლებელთა პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემაში არის წამყვანი ასე ვთქვათ მამოძრავებელი თემა, რომელიც უზრუნველყოს მასწავლებლის უწყვეტ პროფესიულ განვითარებას იმისათვის, რომ აიმაყოს კვალიფიკაცია და სწორედ ამ კომპონენტით ასწავლის გამოწვევის ფონდი და უკვე მასშტაბებელთა სახლი დაეხმარებიან მასშტაბებელს, რომ რაც შეიძლება მალე დააგროვონ კრედიტები, მალე გადავიდნენ იმ ეტაპზე, სადაც მათ უკეთესი ხელფასიელობდათ და რაც მთავარია, იწევს მათ პროფესიონალურ მადონემ, რაც ხელ შეუწყობს ასევე მოსწავლეთა შედეგების გაუმჯობესებას და საგაკვეთილო პროცესის ხარისხიანად წარმართვას. Today's launch is a very exciting milestone in the compact. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ეხება ამერიკის შეერთებული შტატების 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის კომპაქტის ფარგლებში საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობას. ჩვენ აქტიურად მუშაობთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან და მასწავლებლის პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრთან. მასწავლებელთა პროფესიული გადამზადება ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად 140 მილიონი ამერიკული დოლარის კომპაქტის ფარგლებში ამ მიმართულებით მჭიდროდ თანამშრომლობთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. დღეს ხელი მოეწერა ახალი პროექტის დაწყებას, რომელსაც აფინანსებს კორპორაცია, 1000 წლების განვითარების კორპორაცია და 1000 წლების გამოწვევის ფონდი საქართველო, მათი მხარდაჭერით ხორციელდება ამ პროექტის ფარგლებში. განსაზღვრულია 24000 მასწავლებლის, ეგრეთ წოდებული STEM-ის საგნების მასწავლებლის გადამზადება საგანში და ასევე ყველა სკოლის დირექტორის პროფესიული უნარების განვითარება, მენეჯერული უნარების განვითარება. მნიშვნელოვანი პროექტია, 14 მილიონ დოლარის ღირებულების, რომელიც 3 წელიწადში გაიხარჯება ამ მიმართულებით და ეს მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს საქართველოს განათლების სისტემის და სასკოლო სისტემაში სწავლასწავლების ხარისხის გაუმჯობესებას. რაც შეეხება ცენტრს, ცენტრი არის განხორციელებელი ორგანიზაცია ამ პროექტის, ძირითადი განხორციელებელი ორგანიზაცია და ეს პროექტი მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ცენტრის შესაძლებლობების განვითარებას, მათ შორის პროფესიული განვითარების კურსების შეთავაზებით სისტემაში დასაქმებულ პედაგოგებისა და მენეჯერებისათვის. პროექტის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაიწყება პროექტის ხელმოწერის მეორე დღიდან ფაქტობრივად და დავიწყებთ ტრენერთა მომზადებით, მოდულების დაწერით, მოდულების პილოტირებით და რაც შეეხება ტრენინგებს, მასწავლებელთა და სკოლის დირექტორთა ტრენინგები დაიწყება უკვე აგვისტოდან და გაგრძელდება 3 წლის განმავლობაში. პროექტი მოიცავს ყველა მე-12 კლასის მასწავლებელს, რომელიც ასწავლის ზუსტ და საბუნების მეტყველო მეცნიერებებს, ინფორმაციულ საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს, ინგლისურს, გეოგრაფიას. ასევე პროექტის ფარგლებში პროფესიულ განვითარებას გაივლიან ყველა საჯარო სკოლის დირექტორი და
ყველა სკოლიდან თითო მასწავლებელთა პროფესიულ განვითარების ფასილიტატორი. საერთო ჯამში 3-წლიანი ინტენსიური პროფესიულ განვითარების კურს გაივლის საერთო ჯამში დაახლოებით 20,000 პიროვნებაზე მეტი სკოლის წარმომადგენელი და ჩვენი მოლოდინი არის ის, რომ დროთა განმავლობაში, როდესაც მოხდება მოსწავლეთა შედეგების გაზომვა სწორედ ამ მიმართულებებში, ჩვენი შედეგები მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება საერთაშორისო დონეზე და ადგილობრივ კლევებშიც და რაც საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ხელს შეუწყობს სწორედ რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებას, იმიტომ რომ ეს დარგები მნიშვნელოვანია, როგორც ბევრი კვლევა ადასტურებს სწორედ ინოვაციური მიმართულებით განვითარებისთვის და ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის.